სკოლაში, გზაში, სახლში, ტრანსპორტში, წიგნი ყველგან და ყველას. ქვეყნები წლების წინ წიგნის პოპულარიზაციის მიზნით გაერთიანდნენ. ნელ-ნელა გამრავლდნენ და ქცევა მსოფლიოს მოედო. 100 ქვეყანა და 31 მილიონამდე ადამიანი. ყველა ასაკის, სქესის, ინტერესის თუ გემოვნების მქონე. ისინი, ვისაც ლიტერატურა უყვარს, კითხვის გავრცელებას ცდილობს. ხვალიდან წიგნის საჯაროდ კითხვის საერთაშორისო დღეს პირველად საქართველოს შეუერთდება. 24 თებერვალს თბილისში და საქართველოს 4 ქალაქში მთელი დღის განმავლობაში ღონისძიებების ფარგლებში ქართველი თანამედროვე ავტორები სკოლებს და უნივერსიტეტებს ესტუმრებიან და საკუთარ შემოქმედებას სტუდენტებს თუ მოსწავლეებს საჯაროდ წაუკითხავენ. ადრე როცა მესმოდა რომ სხვა სხვა ქვეყანაში ეს ტარდებოდა, ყოველთვის აღძნეთ გული მწყვდა ხოლმე რომ რატო ჩვენ არ ვატარებთ და ეხლა მიხარია რომ მე თვითონ გავხდი ამის მონაწილე, განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ეს სიხარულით ის რომ მე ვარ მიწეული სტუმარი ერთ-ერთ სკოლაში მათი ინიციატივით ვიქნები პატარებთან და წავუკითხავ რა თქმა უნდა ექსებს. ასევე მიწევს მისვლა 84 საჯარო სკოლაში, ძალიან საინტერესო იქნება ალბათ ახაც შეხვედრა უკვე შემითახვდა სკოლა რომ მე-4 კლასელებს ხვდები. ზოგადად ისეთი დროში გვიწევს ცხოვრება, როცა ამ ჩვენ აჩქარებულ რიტმს უნდა გამოვტაცოთ, როგორღაც უნდა გამოვტაცოთ წიგნის კითხვის დრო. ხო და თუ ამას დავაკეთებთ ბავშვებთან ერთად, ეს ორმაგად სასარგებლოა, რა თქმა უნდა. საქართველოს სოფლიოს ნაწილი გახდება და საერთაშორისო ღონისძიების სრულფასოვანი წევრი. აქციაში ერთვება თბილისის პირველი კლასიკური გიმნაზიაც. ჩვენ ვართ მოხარულები და მოწვეული გვყავს ქართველი პოეტი გიორგი არაბული, რომელიც ჩვენი სკოლის მოსწავლეებს წაუკითხავს საკუთარი პოემის ნაწყვეტს, რომელიც ახლა იწერება და ასევე ძალიან ცნობილ ლექსებს. ეს დღე განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია, იმიტომ რომ ჩვენ ამ აქციით მოზარდის თაობას დავანახებთ წიგნის აქტუალობას და ვეცდებით რომ მათ წიგნის კითხვა ძალიან შევაყვაროთ. არ ვიცი, იქნებ მიყარხარ ქალავ, ანთმები მიყარს ხრებზე რომ იხვევ. ძილში სურვილი გვიჩნდება ძერწვის, ძერწავ ჩვენს ოთახს. ზედება დაწყებულია. უფროს კლასელები გიორგი არაბულთან შესახვედრად ემზადებიან. ყველა მათგანი ცდილობს პოეტს საყვარელი ლექსები წაუკითხოს, თუმცა ღონისძიებაზე სხვა ავტორების შემოქმედებაც გაჟღერდება. საუბრები იქნება ლიტერატურაზე და რა თქმა უნდა მოეწყობა საჯარო კითხვა. თუ სურვილი გაქვთ გახდეთ ამ მასშტაბური აქციის ნაწილი და საქართველოს კულტურა მსოფლიოს გააცნოთ, საყვარელი ნაწარმოებიდან საყვარელი ეპიზოდი წაიკითხეთ. გადაიღეთ ვიდეო, ატვირთეთ წიგნის საჯაროდ კითხვის საერთაშორისო დღის Facebook გვერდზე და გახდით ერთ-ერთი მონაწილე.